მეცხრამეტე საუკუნის მეორე ნახევარი. ოსმალეთის იმპერიაში თანზიმათის პერიოდი იდგა. გაუქმდა არა მუსლიმებისაგან ხორბლეულის გადასახადი. ახალმა კანონებმა ოსმალეთის მუსლიმ და არა მუსლიმ მოსახლეობას თანაბარი უფლებები მიანიჭა. შენს გულს კითხე. Пара муабруне. ჩემი სანდლები მომიტანე. საღამოს დაბრუნდები. თქვენს გზას დაადაკით, არ დაეგვიანოთ. თოსბაში დავარქმევ. ეს ჩემი ხალათი მზადაა? ნახავ. мама, კანფეც მიყიდი? გიყიდი. აბა გაინძერი. მიდი კაცო. იაკუბ. ჰაიდე. წავედით. ბასი. ხო. მოვდივართ, მოვდივართ. ესმა. მუსტაფა. მუსტაფა. ესმა. მუსტაფა. Мустафа! Мустафа! მე დაუძახებ. ჰურიე. ჰურიე. ესმა სადაა? გელი. მოვა. დედა გეძახის. კარგი, მოვდივარ. პერანგი გაიხადე. ღილები გაქვს გახსნილი. ესნის ლის გაუზა თუ შეგეხო, ჯამთელი იქნები, არ იცოდი? კარგი რა.
მშვიდობა თქვენს მოსვლას. კარგი იყო იალაღზე. ძალიან, ძალიან კარგი იყო, მარია. თქვენ რომ გიყვართ, ის ყველი მოვიტანე. მადლობ, შენი ხელების ჭირიმ. პარასკევი ჯერ არ გაგვიცდენია. საქონელზე რა სიზამ. ბასი მოიტანს. ბასი. ჩვენ ვიცით ჩვენი რწმენის ფასი. იმას მივიღებთ, რაც დავიმსახურეთ. ვილოცებთ. კი, როგორ არა? ჩვენი წყალობითაა ყველაფერი. როგორ ჩვენი ტყვირა? იესოზე თქვენს ღვთის შვილიაო. შვილი. ღმერთს შვილი ყავდა? თუ ღმერთს შვილი ყავდა, ესე იგი, სუმბიე აიშე დედამისიცაა და მამამისიც. ნახეთ, მორწმუნე მუსლიმებო, თქვენს მეზობელ ქრისტიანებს ჭეშმარიტების გზისკენ მოუხმეთ. Şarap da sever ola. Kevser şarabından istifade etmek var iken. O bit ince tuz yok. Zeti sıkılı gavt. Dam tavda. Gız gemi mi vada şegin akav. Mertme bara kamuk çet. Madlop. Ceral mi diyor? Togi ne dato vetsa takhani. Şegin akav. Baton ma hiser matkoa sağamos krebaze movidneno. Tereboyunidan არის ვინმე? ბანორდან. კი, მე ვარ. ეს პირადად ნეჯიბს მიუტანე. კი ბატონო. ყურადღება მიაქცია გუბერნატორის წერილია. კარგი. შენ მართლა წახვალ? მუსტაფას ხალათი არ დაგავიზღდეთ. აჰა, ესენი ნავსადგურში გააგზავნე. ბებია, ბებია, სათხარ. მოведით, ბებია. მოведით. მოხვედით. ფეხი გადაადგით. სათხართ ამდენ ხანს. ძალიან მომენატრე. მეც. აჰა, ეს გამომართვი. ნახვამდის. მადლობ. ქვემოთ ზეთიდებს, კარგი. ისევ ისეა. იმს. კარგად ხარ? სეფიე. სეფიე. ეს იაკუბია თუ? შენი შვილი შვილია. იაკუბის ვაჟი, მუსტაფა. ჰო, ჰო, კარგი. შენ ხარ? შენ ის ამბები იცი? რა, ბაბუ? მეცა. ეგ ამბავი არ მომიყოლია? მოსკოვი კარზე რომ იყო მომდგარი და? არა, არ მომიყოლია. აბუ მექტუბი, მეჯიტ მე. ამ წერილს ნეჯიბ ბეის მიუტან და მოვალ. კარგი, დაგელოდებით. ნეჯიბ ბეისთან ვარ.
შვიდობიდან ხდი მეჰმედ. შვიდობით მოხელ იაკუბ. სავლის ამბავი როგორ მიდის? დამთავრდა? ერთ წელი დარჩა. თითქმის დაგიმთავრებია. ნახოთ. რას ამბობ? გამარჯობა იაკუბ. ბატონმა გუბერნატორმა გამოგიგზავნათ, ოფიცრებმა მომწეს. მუსტაფა მომეკითხე. კი ბატონო. იაკუბ, ამოდი ყავადავლიოთ. მეგობრებთან ერთად ვარ, მელოდებიან. მაშინ სხვა დროს მომბძანდი. ჰაჯი როგორა? რამდენიმე დღეა ელაღზე ვარ. იმედია კარგადაა. მომიკითხე. აუცილებლად. გმადლობთ. ლუთფი. ეგ რატომ აიღე? თამაშობ. სხვა რამით ითამაშე. ეგ დადე თავის ადგილას. რა იყო, შევჭამ? რა იყო? რატომ წყინს? შენ სხვა რამით ითამაშე თუ კარგია? ო, კარგი. დედა, мама მოდის. შვიდობით მოხელ мама. შვიდობით დამხდი. мама, კამპეტი მიყიდე? იმენ. სულ არ შეჭამო. იმენ. არ შევჭამ. კარგია. ბედნიერებაში შვილო. მესმომეც ცოტა. ასე ცოტა? შენი საქმისა, შენიცი. კარგი, კარგი. ეს კარგად არ მექნება. ცოტა გაიზარდე და მოგერგება. კარგი, გეყოფა. დედას მიეხმარე. მოდივარ, мама. ხბოე მინეს მივცეთ გასაზრდელად. არა, არ მივცემ. ეს ჩემი ხბოა. არ მისცემ და ნახავ საწყალი ხბოსგან დედა ყაურმას რომ გააკეთებს. არჯობია რომ მივცეთ. ორთაქოეში მუშაობ საცხობში. ზამთრამდე მოვალ და ქორწილს გადავიხდიო მითხრა. ზამთრამდე რა გადარჩა? სტამბულში იცხოვრე? ნახოთ რა იქნება. ემინი არ არის? შეშაზე წავიდა. რა მოხდა რა შეესაქმე? ხბონდომებია. რა თქვა, ხბორისთვის მინდაო? სოფელში ბუღა არ არის და გავზრდიო. ვერ დადის? როგორ არა დადის? აბა ძირძასვი. აქ დავსვა? კარგი, ადგილს მოუძებნი. მოიცა. მოიცა. შენ საქმე გააგრძელე. ზითებს მიხედე. ამას მე მოვაგვარებ. საკმრო ჩამოდი სტამბოლიდან და მალე ქორწილი ექნება. რა ქვია? თოსბაში. ლუთფიმ ასე დაარქვა. შენ თოსბაში ხარ? წამოდი. საღამოს რატომ არ მოხვედი? ზოგჯერ სახლში არ წინავთ ხოლმე. ისე ამბობ თითქოს მე არ მინდოდეს. мама модис მისთვის ადგილს ამზადებ. Yeah.
Heriye, saç beni gamzada bir başmadı. Olur baba. Gargim ama. Esma, rah deba. Ezda icire. Ez kogu sulga gijda. Ez roguri siqvarulia. Daitsemi Esma. Zetak ez meba da daitzuebi. Araperi momiba. Chemi tkuiani peria. Turme peria qopil var. Sheni uprosi davarga ige? Vizgavs es gogo arits. Maria Gaigeps. Didi Khania itsis. Legis. Shuda bashi. Chupsa. Zalian kargia. Tsashosai. Tsari gakebars ara ikneboda. Sakhe sul mitsitvldeba. Esperangi kortzilshi rom chagetsva ajobebda. Isus da. Argachundebi. Jobnis mjobni ar daileva. Bakshinde. Erti amas uqure. Nacho. Es sazamlavia. Sazamlavi. Sehir bu, sehir. Baba ichabuni. Dali mama, dali mogixteba. Ինչպե՞ս։ Արմինդա մի զալեվա։ Զալեմ ծարիա։ Չեմի վաշկացի, մալի գամոգեցտեպի։ Դե դա գոզալ սածխով։ Սած խարամդեխանց, գելո դեպոտի։ Չեղետ է, ախալի պերանգի չավուսում։ Նույցի ասետի ծագի դեպա։ Մոստապա։ Ախալգազդա գոգոս, առաս որատ եկցելի։ Մուսլիմի ադատ կենսի ուարոս մոմավալի առակս։ Սուլթանի ծինձասուլա, դրապիզոնս դա եսխնեն։ Բերմա շեիցվալա սարձմունո էվա։ Բերից էրտկուլի դարճա Քրիստիանովիստունցա պարուլատ։ Մի խողոտույս մարդման դիտեպելի միղավի, մալուլատ մագրամ էրդգուլի միղավի չեմ իմ պրծամսիս։ Համջամատ վիտարեմա շեիցվալա, ախալի կանոնեմի դացեստա։ Քրիստիան էպս վերամին չիավիցրովեպս, վերամին դաճագրավս։ Հուսետ չի շատակեպից մոզմեպի գաղթիտ մագրամ սաբոլոտ ոսմալեպտան շատախմեպա շեսազլվելիը։ Չեն լազեպ սույնգի շվելիս։ Արա ասի արա։ Եվրոպա դա ինտերեսեպուլի է ամկանոնեմիս գանխործի էլեպիտ։ Ակ տրապիզոնշի Ախալի կանոնեմիս զետմից էվնիթի գախործի էլեմիս կեն մողուծոտ ես պատիշախս։ Պատիշախման ծամին շեսրուլեմա աղուտքա մոզղրեպս։ Նուկ եշինիատ։ Մոզղրեպի դակվիր դրենրում, էցոդին էպատ մարդմատի դեպել մոզմետական
ვინმეს თუ დაემუქრება განსაცდელი. დიახ, შიში საბაბი არ გაქვთ? ხოლა წმინდა მარიამის ხსენების დღეს ყველანი ერთხმად და უფარავად აღიარებთ ნამდვილ სარწმუნოებას. ყველას, ვინც აქ ვერ მოვიდა და ეს ვითარება არ იცის, ყოველივე მოახსენეთ. ვითარება არ შეცვლილა. იმის გამო, რომ თქვენ ლაზები მუსლიმები არ ხართ, მათი წნეხის ქვეშ მოექეცით. იმ მიზნით, რომ სარწმუნოება აეკრძალათ, მძიმე გადასახადები დაგიწესეს. არავის შესწევდა უნარი დაწესებული გადასახადი გადაეხადა. ერთადერთი გამოსავალი ისლამის მიღება იყო. უმრავლესობა მუსლიმად გამოაცხადა თავი. ეკლესიამ შეიწყალა ისინი მიუტევა მათ, რადგანაც იცოდა, რომ იძულებულები იყვნენ ასე მოქცეულიყვნენ. სწორედ ამ მიზეზის გამო აპატია. თქვენ 200 წელია ამ მდგომარეობაში ხართ. ეკლესიამ კარგად იცის, რა დღეები გადაიტანეთ. მეჩეთში წახვედით სალოცავად. გარდაცვლილები მუსლიმთა სასაფლაოზე დაკრძალეთ, მაგრამ ცხოვრება შეიცვალა. ქრისტიანობისთვის აზღაურს აღარ გადაიხდით. თქვენ შორის ყველაზე ღარიბიც კი ღიად განაცხადებს თავის მრწამს. ეკლესია თქვენგან მხოლოდ ამას მოელის. მეტა სანამ ქრისტიანები გავხდებოდით, ვინ ვიყავით? არ შეიძლება, რომ ჩვენ სარწმუნოებას პატივისცემ. ეს რა უსამართლობაა? მამა ჩემს იცით, რატომ უწოდეს ხაჯი? ერთი კაცის ნასვლად წავიდა მექაში, წმინდა ადგილების მოსალოცად და იმიტომ. ეს კაცი ავად იყო. მგზავრობა არ შეეძლოდა. მამა ჩემს თხოვა მის ნასვლად წასულიყო. ძალიან კარგი ადამიანი იყო. მექაში წასვლის მსურველი ბევრი იყო. მაგრამ მას უნდა და მამა ჩემი წასულიყო. შენ კარგი ადამიანი ხარ, სულეიმან, უთხრა მამა ჩემს. თუ ჩემს ნასვლად წახვალ, გული მშვიდად მექნება და ჩემს ბედიღბალს შენ მოგანდობო. მისგან ბევრი სიკეთე ახსოვდა და ვერ აწყენინა მამა ჩემმა. სახლი, რომელშიც ამჟამად ცხოვრობთ, იმან გვაჩუქა. მისდამი პატივისცემის ნიშნად მამა მექაში წავიდა და ამიტომ ჰაჯი უწოდეს. დიდ პატივს სცემდნენ ამის გამო. შეიძლება იფიქროთ, რომ მეც მუსლიმი ვარ, მაგრამ ეს სიმართლე არ არის. მე მუსლიმი არ ვარ, მართლმადიდებელი ქრისტიანი ვარ. ყველანი ერთად ნუ გამოვჩნებით, არ დაგვინახონ. ეღარ გამოკეთდა. ასე ნუ ამბობ. ემინე მოსულა. მარტოა? ბავშვი არ მოუყვანია? წვნიანი მოგიმზადოთ? კარგი იქნება. იაშარ, ემინეს რძე აღარ აქვს. ბავშვს რძეს აღარ ასმევს? არა. კი, მაგრამ ბავშვი როდის წაიყვანა? ვერ დავინახე, გვეძინა. ახბეთმა წაიყვანა. იჩხუბეს? ემინე გაეყარა. ახმედის ოჯახის წევრები მუსლიმები ყოფილან. კი, მაგრამ როგორ? ასე გადაწყვიტეს. თურმე ბავშვიც არ მოანათვლინა. ბებია, როგორ ხარ? შენ ქმარს ბავშვი წაუყვანია? რას ამბო, ბებია, წაუყვანია. ჩემი ბიჭი, როგორ არ გამეღვიძა? როგორ ვერ გავიგე? თავს მოვიკლავ. ჩემი ბიჭი როგორ წაიყვანა? რას აკეთებ? ბავში გაცივდება. ნისლში მიჭირავს. ავადაა და კარგად გახდება. ემინე, სად ხართ?
ბავშვი აქ არის, მომყავს. კი, მაგრამ სად იყო? ლუთფის გაუყვანია გარეთ. სახლში შემოდი. ბავშვი ამ დროს გარეთ როგორ გაიყვანე? მოდი აქ მოკლავ. სეფიე, ბავშვი რა დამდილის? ალათ, ბავშვი. ალათ. მალე დაწყნარდება, ნუ გეშინია. სასწრაფოდ უნდა მოვნათლობებია. თუ მოკვდა 6-ში ვერ მოხვდება. დაწყნარდე. მომეცი მე დავიჯერ. შედობა თქვენს მოსვლას. გმადლობ შილო. ეთილი იყოს თქვენი მოებრძანება. დაღლილი იქნები, ცოტა დაისვენეთ. არა, გმადლობ, საქმეს მიმხედოთ. გარეთ ვიქნები, мама. ემინე. სად მიდიხარ? მოიცადე. სულთან მოვედი. მოიცა, თუგინა ჩემი და გამოვა. შენი და მაგრამ ჩემი ცოლი. შვილის დასახვანად მოვედი. შენ კარგად ხარ? ეს რას ნიშნავს? გერიცარე. შედი შეგინით. მუსლიმანად. რადგან მუსლიმები გახდით, სურგი შეგვაქციეთ? მუსტაფა. ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ. ვიცი რამდენი რამე გადამიტანია. მე დაიცოდე. სხვა გზა მქონდა? აკეთ ქრისტიანები გამცირებენ, იქეთ მუსლიმები. ქრისტიანობა შალასუნსენე? საკმარისი არა.
Götüreceğim. Zaviqvan var utkhra. Gasagebia. Tu ginashentan zamova. Iya, işte bırak. Garki, magram, chven visaubrebt. Olmaz. Argamova. Ye olmaz. Katom argamova. Кари михуре бавшу гацивдеба. Михуре кари. Нина чикалсу. Радиоти хар. Асе рато моикетси. Э чука ძალიან შემეშინდა. Чука. Агали сицхе кунда да гадавцпитат могвенатла. Ши йогушу. Саш шераперия. Аба моемзадо да цавитет. Მოუნაცლეთ, მაგრამ რა? უშანო ვაფტიზეთ თუნდა დაანე? ია. კარგი, ხო. სიზ ოლმასაიდან. ვერ რომ არ ყოფილიყავით ბებია ჩემს და სარ გაგზავნიდა. ეპაჟაკ მიშე. ვერაფერს გავხდებით. მუსლიმან ოლდა რა. თვითონ ისურეს მუსლიმობა. ის ისო ჩვენს გამოეცამა. მართლმადიდებლების გამო ხრისტიანები დიახ ისა იესოს უარ ყოფით დიდი ცოდვა ჩაიდინეს ადამიანებმა ისა იტარკი ისლამი შარიაზე დამყარებული აბლამ ჩემ მადამ ცოდვა ჩაიდინა დინინე დაიშტრიმი სარწმუნოება არ შეუცვლია ის რაზე იყვნა და ჩვენ ეს გვესმის ისოლარა ეკლესიურად არ გმო ისლამ შარიათ ალტუნდა ეშაი ფადიშაანალარი ვარ. მუსლიმებს ხავდათ ქრისტიანი ფადიშაჰები, მათი ცოლები. თარსნოს. პირიქით რომ ყოფილიყო და მუსლიმი გოგო გაყოლოდა ქრისტიანკაც. მაშინ? დააკონა კაბა. ამას უფრო ადვილად მივიღებდით. ესებ ერკეგუზერი. იმიტომ რომ გვარი კაცზე გადადის. ამა მუსლიმან ლოკ. მაგრამ მუსლიმობაში ასე არაა. თუ გირწმენას გადაუხვია, საჯელი სიკვდილამდე გრძელდება. მთელი დღე სახლში ჩაკეტეთ. არა საყვარელო. ვინ მიცნობს მე? სოფეტეთ. დავიდოდი უბრალოდ ვისაუბრეთ. სათან ავა ხან. ისედაც ცუდია მინდია. მე ცოტა ხანში წავალ. ის კაცი ვინა? რომელი კაცი? ოთახში რომ იყო? შენთან. ბაბუა ჯარის მეგობარია. ძალიან ახალგაზრდა იყო. ო, ასე გამოიყურება. მე ვინ დამეხმარება? მუსტაფა. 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 უიან. გაიღვიძე. ქალკუშია. ადეკი, ნამაზი იკითხება. ლოცვაზე უნდა წახვიდე. мама წავიდეს. мама შენი შეშაზე წავიდა. აუცილებელია სახლიდან ერთი მამაკაცი მაინც მივიდეს ნამაზ. ბაბუა შენიც ვერ მიდის. ყველა ხომ არ მიდის? ჩვენ ყველა არ ვართ. წასვლა გვევალება. გოგოებს ძალიან მოეწონები. ვინმე შენც დაადგი თვალი და ქორწილსაც გადავიხდით. მეჰმედ. მეჰმედ, მოსალოცად მივდივართ. მოვდივარ, მოვდივარ. მუსტაფა. მუსტაფა. ულა ნერახალ. სათხართ ამდე ხანს. მეჰმედ მაგვალოდინა. ხომ იცი როგორი საქმიანი კაცია. მეჰმედ, შედობით მოხელ. მოშფულდუკ მუსტაფა. შედობი დამხდი. ბაბუა შენი ავად ყოფილა. როგორ არის? რა ვიცი, არის რა. ნერვა. გამარჯობა. გამარჯობა. ულა ბუ ენი. ეს ახალია? აი, კიდე იოლარონე, აი, კიდე იოლარონე. აი, კიდე იოლარონე.
Mekhorjilevi mosulan. Modian, modian. Gamarjoba. Shvidoba tkves moslas. Shvidobi dakhvtit. Mustafa, კეთილი იყო შენი მოსვლა. როგორ ხარ? Ძალია ლამაზი პატარძალია. თქვენები რამდენი იქნებიან? 45. კეთილი. ჯერ თქვენებს შევაგროვებთ, მერე ჩვენებს. კარგი. დილით შევხვდებით. გამომშვიდობისას. ამი გამოდი რა. თუ დაიძინებენ გამოვალ. Не бактун? რას მეყურებ? რაზე ლაპარაკობდით? კონდენ შეხვედრაზე საუბრობდით. მართლა? კარგი რა, ლუთფი. გეყოფა. ჩენის თოსფაში გიტრიალებს თავში არა? კარგი რა. ტყუილია. სახლში შედი. ჰაიდე. მიდი. გამარჯობა. ჩვენებიც მოვლენ და შემოგვიერთებიან. თუ გიწინააღმდეგოს შეხვდათ გვაცნობეთ. ბევრი სიკეთე გვახსოვს თქვენგან. მადლობა. მუსტაფა? მუსტაფა? მე ვარ, мама. აი შეეთული. აი შეგეთახვა. ლუთფი წაიყვანე. ბიჭი იყო? კუცუკთან. ჯერ კიდევ პატარა. პატარა. დამთავრდება გასაჭირი, დამთავრდება. ჩვენ ყველაფერს ის მზად ვართ. თუ საქმე მოითხოვა ახალგაზრდები ჩვენი რწმენის დასაცავად გავერთიანდებით. მით უმეტეს რამდენი ხანია ამ კანონს მოუთმენლად ველოდებით. ჩვენ მართლმადიდებელი ქრისტიანები ვართ. ღამემშვიდობისა. დილით არ დაიგვიანოთ. კარგი. ღამემშვიდობისა. ღამემშვიდობისა. გაგაცილებთ. თუ არ შეწუხდებით. რა შეწუხება?
გამემშვიდობისა. საო. გმადლობ. გამემშვიდობის. ალბათ ქორწილია. აიერძურ. ყველაფერი რიგზია? დავიშალოთ. ერთად თავშეყრილები არ უნდა გუნახონ. мама არ მინდა იმის ღიად გაცხადება რომ მართლმადიდებლები ვართ ეს ადვილი არ არის შვილო ამდენი ხანია მუსლიმები ვგონი ვართ ხალხს მე ეს მომიყვარს мама თუ კი ვაღიარებ რომ მართლმადიდებელი ვარ მასთან ვერ დავრჩები რომ სარაღიარო მუსლიმ გოგოსთან როგორ იქნები შვილო რაიმე გამოსავალს ვიპოვე კი მაგრამ როგორ ჩვენ ყველა მე დედაშენმა შენ მადამ ეს გავითვალისწინეთ შვილო შენც ასე უნდა მოიქცე Esma. რატომ არ მოხვედი წოხა? სტუმრები იყვნენ. ბაბუა ჩემი სანახავად მოვიდნენ და. შუა ღამემდე გელოდე. კი, მაგრამ ვერ დაიძინე. Esma. Esma. Tamam. Kargi, kargi. Amas godorshi chavtsli da mzadvar. Oy, tutin qachaghebi modian. გამარჯობა ჩემო ლამაზო. მე წაგიყვანთ გოგო, რა ლამაზი ხარ? ირანში მივდივართ. არ გინდა შენ წაგიყვანო? სიცოცხლის ბოლომდე მეყარები გოგონი. გაჩერდი. აქედან წაეთრიე, თორე მოკლავ. წაეთრიე. მივდივარ. მივდივართ. კარგად ხარ?
Maria abla, რამის ღაპარი მოგვიყევი? ძველად, იქ სადაც ახლა სუმელას მონასტერია, თურმე ერთი ულამაზესი ქალიშვილი ცხოვრობდა. ისეთი ლამაზი იყო, რომ თვარესაც კი შურდა მისი. კი, მაგრამ ეს ხომ უკვე ვიცით. ახლა რამე სხვა მოგვიყევი. გვიამბე. შენს ძუძუმტეზე მოგვიყევი? მაგას ვერ მოგიყვები. თანაც წუხელდა მას ისმრა. ზღაპარს გიყვებათ? არა, ისევ დაეძინა. არ გინდა მასზე მოგვიყვე. კი, მაგრამ მარიას ძუძუმტე ჰყავდა? კი, ყოლია. თანაც ძალიან ლამაზი ყოფილა. ერთი ყმა წვილი შეყვარებია, ერთმანეთი ძალიან შეყვარებიათ. მაგრამ სეიდუ ქრისტიანი ყოფილა. არა, არა, სეიდუ ყოფილა მუსლიმი და კიდუ ქრისტიანი. მერე რა მოხდა? ერთი ქრისტიანი იყო, მეორე კი მუსლიმი. სწორედ ეს იყო მათი ერთად ყოფნის ხელის შემშლელი პირობა. გაზაფხული ყოფილა, ყველა იალაღზე იყო გასული, მამას გოგონა სახლში ჩაუკეტავს. მისი სატრფო კი იალაღზე ყოფილა. ასე შორიდან იწვებოდნენ ერთმანეთის სიყვარულით. გოგონა იალაღებს გასცქეროდა და მოსთქვამდა. ერთ დღესაც გაიხედა გოგომ და რას ხედავს? უზარმაზარი ღრუბელი გადაკრია ზეცას. იფიქრა, რა მოხდება, ამ ღრუბლებს რომ შევერიო და იალაღზე აღმოჩნდა, რომ ერთი ჩავეხუტო ჩემ სატრფოს. მერე თავი დაიღუპა. მართლა შერევია ღრუბლებს და ასე წასულა იალაღზე. უპოვია სატრფო და გულში ჩაუკრავს. ცეცხლი მოსდებია ყმაწვილს. ხალხს თბილი ტანსაც მელი ეცვა. ეს ბიჭი კი ოფლიანი რომ უნახავთ. მიმხვდარან ყველაფერს. ბიჭს უთქვამს. ხალხო, მუსლიმებო, ქრისტიანებო, რადგან თქვენ არ მიიღეთ ჩვენი სიყვარული, დაეთქვენს ნურასოდეს გენახოთ ბედნიერებაო. მერე კი იმ ბიჭმა თავი მოიკლა. აკეთებული ხალხმა დაგინახოს. რა ქვია? ალექსი. საიდან ხარ? იამურადან. შენ ასანსორი ხარ არა, მათი მეთაური? გირჩევ ამ მიწაზე, ფეხი აღარ დადგა. აქ დააწყე შვილო. მამამისის გვერდით უნდა დავმარხოთ? ჩვენ ადამიანებად არ მივაჩნივართ? არ მოასვენო ადამიანი, არა. სად გინდა დაგმარხოთ?
სულეიმან. სად გინდა რომ დაგმარხოთ? სულეიმან. რომელ სასაფლაოზე? არ მინდა რომ დამარხოთ მუსლიმურ. სულეიმან. ნუ შეაცხებ, შეეშვი. სანამ გონზეა უნდა ვკითხო და მისი სურვილი ავასრულო. გამემშვიდობისა. გამემშვიდობისა. სალი. მადლობთ ისმაილ, ახლა წადი. არა, გაგაცილებ. ლამპარი გვაქვს. კეთილი. ესმა, დილით ერთად წავიდეთ. კარგი. ესმა. კაცო. გავიქცეთ. გაგირდი? არა, გავიქცეთ აქედან. ხუმრობ? აბლომი კი აევლენი? ჩემი უბროსი და მალე გათხოვდება. არქასნან აევლენი? მე რა ჩვენც დავგორწინდით. мама ჩემი უარს არ იტყვის. ესმა? ესმა. გირირო? მოვალ. ხსასე ზინგი. რა მოხდა? იო. არა. არა, არა. თუ ძალიან გინდა. თუნდაც ქორწილამდე შენი გავხდები. სადა ამდე ხანს? ესმა ნელედ. სადა ესმა? შემდა აკმა ის. ახლა ხანს აქ იყო. ესმა? ესმა? მოვედი. სად დაიკარგე? ძლიერს მოვაღწიე. შვიდობა თქვენს მოსვლას. შვიდობით დაგხვდით. მობრძანდით. მობრძანდით. კეთილი იყო შენი მობრძანება. ყვალინდელი თამაში ხომ არ დაგავიწყდა? რას ამბობ? როგორ დამავიწყდებოდა? იმედია ამ ჯერზეც მოვიგებთ. მოიგებთ, აბა რას ვიზამ. ო, მაგრამ კარგად უნდა ვითამაშოთ. კარგად ვითამაშეთ, რა თქმა უნდა. კარგი, საქმეს მიხედე. ეი, ჰაიდა ისინი აბა. ხო, რა თქმა უნდა. ალი-ფაშა ხეობასთან იყო მოსული. ჩვენ კიდე ახლობით 50-60 კაცი ვიქნებოდით ხიდთან, ისე რომ ჯარისკაცები ვერ ქვედავდნენ. მამაშენი ღმერთმა აცხონოს ხიდზე ავიდა და ვალის უთხრა: ერთ ნაბიჯსაც თუ გადმოდგამ გესრიო. მამაშენი ცნობილი მსროლელი იყო. ყირიმში და მოსკოვის წინააღმდეგ ნაომარი იყო. ვალიმ უთხრა მამაშენს: სახელმწიფოს წინააღმდეგ გამოდიხარ ისმაილ. ალბათ იცი ამისთვის საზღაურიო. ვიციო, განუცხადა მამაშენმა. ხალხს გადასახადებისგან სულისწრება. შენ კი კიდევ უფრო ზრდიო. სიკვდილის გარდა არაფერი გიხსნისო. იცოდეთ რომ ვერც ერთი სულიერი ვერ შემოადგენს აქ ფეხსო. მამაშენმა ვალის ბანზე აუგდო სიტყვა. ისმაილ, უთხრა ვალიმ, მოსკოვი კარზეა მომდგარი და შენ აჯანყებას აწყობო? ხვალ შემოვა და მაშინ რას იზამო?
Kimse bibo. Veravin momjams phexebso, utkhra mamashenma. Moskopunda koruma mira. Nebokia. Ra akhirebuli katsi igo. თუ საჭირო გახდა სარწმუნოებასაც კი შევიცვლიო საბრალო. თუ ასე არ აღაზე წუხარ, გიხაროდეს. ასე. წყალს არ დამალევინებ. Морча, მოიგეთ? იო, შენ და არა, კიდე ვაგრძელებთ. მე თუ უჯუნდა ვრაჯავ. წელი თუნდა დავარტყათ, არა? მეჰმეთ. ხო. წყალს ძალებ მეჰმეთ. ძალიან გაოფლიანებულ ხარ. გამოიცვალე, თორემ გაჩივდები. აიღე. წყალი გაქვს? მაქვს. Mehmet. Bende kalsın. Mehmet ne be? Dayı çire Mehmet. Midi midi. Ne giliyorsun ulan? Ragazzi ne usbico? Kari gibi. Oh şeni. Ne diyorsun ulan? Gavur atkıyı. Mustafa, შეეშვი, სირცხვილია. შენი დედავატირე. შენ გაჩერდი. სირცხვილია, სირცხვილი. მე რა დაგელაპარაკები? შენთან ერთი სათხოვარი მაქვს, სულა. მოგზენიც ყოფილა, მაგრამ დაჭყლეტი. შეგარგოთ მარია აბლა. კურძენი ძალიან კარგი ყოფილა. წელს ღვთის მადლით ხილი ბევრი იქნება. სხვა უყვარს თქო უთხარი. მოკითხვა გადაეცი. ძმასავით გიყურებს თქო. მუსტაფა. მუსტაფა. Mustafa. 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 ვინ არის? არ მიკითხავს. გაუგებრად ილაპარაკა. რას ამბობ, სულა? უნდა გეკითხა.
Şen argi qviri Sula. را چی ادیله به من لیمیت خواه؟ خواه به؟ را مختم خواه از خواه میت خواست بین؟ محمدی چالات ما میخواست توی سینی مولین چمه بیوار سرت قویه گاوی کسیوی تیزم را دو؟ ایمت زیاد را تو میت خواه؟ هم اسم میزه سخلانم گیت خواه دالیان دیدیم باویه مهم زده هم باشه گاد رو بینم. کارگی؟ شن مهم زده. هم باش مالشی گاد رو بینم. کارگی. دیدی گاموست لباس؟ دیوریونا خاوس. کوکو سلام ازیام. ارتی بیچ مات نخوس موفیدالد. امیز خیلی دنگشو باری ودیم. اوت خاری رو مامم چه سپریسی سرد بلو نخات کو. ساچ ماس فام زده. آرم چیه؟ دکا گویان دارم اخته. آه، آره پری. ماما شد ما یه پندی اغلا نبیس کالیشویی نخام. داشتن توی زالیان موت آنا. کارگی اونجا خیشویی. اتانس دیدی سرتا. روگرز کیست؟ الله سمرچه بی. زمانده گلسنم یکوب مبرزندی میجید به ایم گمم گزمونه گوبرناتوری مدید شده ویچید چه سخوه درات موالد آره مصطفى سوخ مبسرو محمدی ده مصطفى ارتا چاویدرین گوبرناتوری سپاتیو چمولود گمارتول شخوه درازه کارگی ایس من ایس را آریس راتون گموی تانیم شو آغام ایس وانیه اسیتی مت مومیک سووره. شنی خوز. آره رسم بوب. مگه ایدم مومیک سو. را پریبلما. تن شنی کورزیلی اخلو دب. درگی. اما سگف پن. بیچه گوبرناتوری موید. که تیلی روز کنی مبرزانه با تو نو گوبرناتورو. تو گوبرزانه بیز با تو نو نجیب. که مات لوب تو نیز خالو بیز کارگاه تراز. دلیت اگر خوبی لاتایی مامیس شش نیش نویا.
Ay, ase? Kargia? Öyle. Çiti gamaprindeba? Gene boylular. Şimdi başase. Gubernatori sapatirsemulot xorums itsekmeben. Çekmiş şemdgom ბატონი ნეჯიბის წვეულება გამართება. კარგად მოიხედეთ. საქმეს თავი დაანებე. უკვე მივდივარ. ძალიან კარგი. საქმეს მიხედე. გაეცალი აქაურობას. გუშინ საღამოს სახლში რომ ბრუნდებოდი დაგინახეთ. შენს ადგილას სხვა რომ ყოფილიყო. გეფიცები მოკლავდი. თავი ძლივ შევიკავე. შენ არ იცი? ეს მასთან აღარ დაგინახო. სხვი საქმეში ერევი. ბოდიში მაგრამ. ჩემი საქმისა მე ვიცი. შენ არ იდარდო. Mustafa. İçode mokla. İnebet. ხილად. დანას როგორ იქნევდი მუსტაფა? თამაში წესი ასეთ. რა მოხდა? რაღაცები გეჩვენება. არა. თითქოს შურის ძიება გინდოდა. სანკი ბილიდი სენ სეიდუმი. კარგი რა ესა? დედამისიც ისე იყურებოდა. ამ საღამოს გავიქცევით. ვახშა. ამ საღამოს? როგორ? თან რა წამოვიღო? ესმა. თუ ასე აბარგი უნდა გავამზადო. ბარემ ხვალსაღამოს იყოს. კარგი. ხვალსაღამოს იყოს.
Feride, რა მოხდა? შენი უფროსი და ვარ, უფროსი და, ასე არ მომართო. დედას რა უთხრა? მგდელსა და იმამს გუბერნატორი გადაეხვე და უთხრა: მე ორივე თქვენგანის გუბერნატორი ვარო. არ განსხვავებთო? მე მართლმადიდებელი ვარო თქვა. ამით მხარი დაგვიჭირა. ეს სხვა ადრე მუსლიმებად მივაჩნდით. ახლა ვითარება შეიცვალა. ჩვენ უფლება გვაქვს რომ ჩვენი ბრწამსი გქონდეს. იმისთვის რომ 60-ში მოხდე არა? სისრელეებს ნუროშავ. ჩვენურად მოგზევა საჭირო, ჩვენურად. როგორ გართულ და საქმე. აბა შენიცი. შვიდობით. ადაევალა. აბა წარმატებას გისურვებ. мама. რაღაც მინდა გითხრა. მითხარი შვილო. თუ ღმერთი გსამს უარი არ მითხრა. უნდა გავიქცე. სულეიმან. мама ჩემი გარდაიცვალა. იაკუბ. мама შენი იმ ქვეყნად წავიდა. წავიდა. მომემტრა ფრთები, იაკუბ. ვიზიერებ თქვენ ზოხარებას მეგობარო. თქვენი ზოხარების მონაწილე ვარ. მადლობთ. ვიზიერებ თქვენ. ერთო. რაღამე შველება მე ბედგროს. უშენოთ რა აზრი აქვს რამეს. როგორ გამოგვეცალე ხელი და როგორ. ياسين والقران الحكيم انك لمن المرسلين على صراط مستقيم تنزيل العزيز الرحيم لتنذر قوما ما انذر اباهم غافلون لقد حق القول على اكثرهم فهم لا يؤمنون انا جعلنا في اعناقهم اغلالا روغور გამოგვეცალ ხელი და وجعلنا من بين ايديهم سدا فهم لا يبصرون უშენოთ რა აზრი აქვს რამე. ჯიო მეროს ნატვა. აფმანა უნივერა. ეჯირი პარულია. ეკუბე შეინა იმამი მუბი. დუმარალდი კალა. ვადრიბ ლამა სალა. მუსტაფა. მომეხმარე. ხელი მოკიდე. წყალი მოიტანეთ. მე ვერ შევა. მუსტაფა. გარეთ გავიდეთ. ლუთფი, შენ გზარჩი. قالوا طاعركم معكم اين ذكرتم დამშვიდობის დამშვიდობის სხვალუთენია იუნუსი უნდა მოვიდეს мама ჩემის ნათლობის მეგობარი რომ მიცვალებული გავაპატიოსოთ იმამი თუნებას დაგვრთავს ამიტომ мама ჩემის გარდაცვალების შესახებ იუნუს უნდა შევატყობინოთ, ის ჩვენიანია. რომელ სოფელშია? მაიროლა მეჩეთის გვერდით. ვისაც გითხავ, ყველა მიგასწავლის. мама. ყველაფერზე კარგად ვიფიქრე. მუსლიმობას კი ვიფიქრე. მაგრამ იესოს ვერ უღალატე. თქვენ ვერ გიღალატე. ამიტომაც ჯობია გავიქცეთ ას კაცარე როგორ თვითონ რას ამბობს თანახმა სარწმუნოებაზე გეკითხები მუსლიმი რომ არ ხარ ვერაფრით ვერ ვუთხარ მათ როცა წავალთ მე ვეთქვი მე რას ითქვის არ ვიცი მამა
ვიცი რომ ძალიან მიყვარს. Çok sevdim onu biliyorum. ძალიან. Ona beni çok seviyor. Kargi sakmes mirqeda. Лутфи. Моди ერთი დავილაპარაკოთ. შენ უკვე დიდი ბიჭი ხარ. ძალ მიკომშავ. მე შენი თოლი ვიყავი როცა მითხრეს რომ ჩვენ მუსლიმები არ ვართო. უსთმანო მადონას. განსხვავებული შეხედულებები გვაქვს ბევრ რამეზე. ნანი. ზოგიერთი რამის რისიც მათ სამთ ჩვენ არ გვსამს და Birikit. Onların bazı inandıklarına da biz inanmayız. Mert'i arkutamız. Ara. Muhammed'i arkutamız. Selamun aleyküm ve rahmetullah. Selam. Gamarjoba. Gamarjoba. Selam. Yunus saxsvete. Yunus. Ara ara. İmami ki ara dagzalva. Gargi, gargi. Yunus. Tata bua chemi gardaisval. Allah rahmet. Mertmatskhonos. Viziereb shen tsukharebas. Zaidan khar. Bina babua sheni. Haji Suleymania babua chemi. ვიცადან ვარ. იქით დადეხი. აბონენე თუთ. დაიჭირე. ვიცაში მივდივარ დაკრძალვაზე. ჯანაზე. ამას აკრა უნდა. ბაბუა მისი მომკვდარა და. რა მოხდა? აქ აღარ დაგინახოთ, ორი შენი საქმე თუ დაწავა. მაგასაც ნახავთ. ნახავთ. ძადი და რას გითხარი ის მომიტანე. ჩემ შვილთან იჩხუბე? მე იმ უშაკლა. არა. ამასინათ ბიჭებმა ვითამაშეთ და ადე თუ აბა გზას გაუდექი თქვენ ლოცვას კითხულობთ? ხოლოდ მაშინ, როდესაც იმამი არ არის ხოლმე. მართლმადიდებლებისთვის ეს მისაღებია? თავიდან ასე ყოფილა, მაგრამ ახლა ვინიცის.
სინამდვილეში საერთო ენის გამონახვა სულაც არ იყო რთული. მაგრამ მოვლენები ისე განვითარდა. რაღა უნდა ვქნათ? ცოტა გავისეირნე. мама შენი თანახმა, მაგრამ ძალიან ნუიჩქარი. დამშვიდდი. ქენიკიდან მოუარეთ, მე აქედან. მიეტევოს მას ცოდვები ღვთისნებით. მიეტევოს. მიეტევოს. მოიცადეთ, გაჩერდით. რა იყო, რა მოხდა? შეჩერდით. ჩემი ქმარი მუსლიმი არ ყოფილა. მართმადიდებელი ქრისტიანი იყო. დედა ჩემი მართალს ამბობს. მერთმა მიაგოს მას თავისი საზღაური. სირცხვილია, სირცხვილია. ჯუმად იყავით. ჯუმად მე თქვენ გეუბნებით. ჩვენ არ გვაქვს ვინმეს განკითხვის უფლება. ეს უფლისნება. ამდენი ხანია მათი მეზობლები ხართ და რა ნახეთ მასში ცუდი? ერთი უსამართლობა მაინც გახსოვთ მათგან? ოდეს მე თქვენი უფლებები დაარღვიეს? ვინმე თქვენიანს ცუდი თვალით შეხედეს? სულეიმანი ვეტერანი იყო, იცით? мама ჩემის მითითებით მოსკოვის წინააღმდეგ გამოვიდა. мама ჩემს ძმასავით უყვარდა. ცოტა ხნის წინ კი მასზე კარგს ამბობდით და მისი სულისთვის ლოცულობდით. გამოდის რომ ტყუილი გითქვამთ ღვთის წინაშე. ტყუილი თქვით? ეს საქმე ღმერთს მივანდოთ. მას ძალუც ყოველივე. აბა, ხომ გაიგონეთ, წავედით. თავი დამანებე. როგორ მოვიქცეთ? მინდა რომ სულეიმანი ქრისტიანთა სასაფლაოზე დავმარხოთ. ასეთი იყო მისი სურვილი. ასეც მოვიქცევით. აბა. საქმეს შევუდგეთ. მერსმა დაგლოცოთ. Аллах рази. კი, მაგრამ სად მიდიან? ალბათ გზა შეეშალათ. შვილო, აკეთ, აკეთ.
Midi, midi. Midi sadgomshi. Ra xteboda dagzalvaze. Nu gitkhav. Ek khpo moazile takaurobas. Magati khbos ar minda. Heride, esma. Es khbo zaiqvanet. Ki magram ra moxta? Suleymani turme nandul satsmrobas malavda. Vin? Haji Suleymani? Haji ki ara martmaldidebeli qopila. Martmaldidebeli. Esma. Чему дао ари дардо? Дакурцინების მერე რომ გამოაშკარებულიყო ეს ყველაფერი. ჰერიდე, ესმა, წათხართ. წაიყვანეთ ესახიდან. მე წავალ. Хилас. Их дасвелит. Арис. Мама, შენი სული უფალს მივაბარეთ. ჩემო სულემა. ამ მიწაში დაგმარხე. ახლა რამე შველებ. საი წავიდე. საი წავიდე მე უბედური. რამე შველებ. კუპიგანე თაკაფანა. სენჯო მურდუმ თოპრაკლარა. Сай цавите ме убедур.
ქალს მთელი დღე არაფერი უჭამია. მუსტაფასასია. თოსპაში მოსულა. იმენ ძალიან გაბრაზებულა. ეს მაგი არ მინახავს და. ცუდად გამხდარა საბრალო. ცუდა სიტუაცია ჩასკრანდეს და მე რა ვიპოვით რაიმე გამოსავალს. ამ საღამოზე შევთანხმდით. მე დაგუშინ წასულიღავით. კი, მაგრამ კარიღია დავდობეთ. ყველა ფერი რიგზეა. სხვაგან გადავიტანოთ. ვეღარ გაიქცევით მუსტაფა. მით უმეტეს რომ ყველა ფერი გამოაშკარავდა. გემუდარები мама. თუ ღმერთი წაშკინა. დედა ჩემს ჯერჯერობით არ უთხრა. შინდლკო. მუსტაფა. მთელი ღამე ვლოცულობდი რომ გადაგეფიქრებინა. მაგრამ ახლა ვილოცებ რომ ღმერთმა ხელი მოგიმართოს. გმადლობ мама. ჩათვალე რომ ეს შენი ქორწილისთვის გქონდა შეგროვებული. გმადლობ. დადე. ვერ სადაც ვერ წახვალ ესმა. ჩუმად, ჩუმად გემუდარები. შედი შეგნით. გაგიშდი? мама გაიგებს ესმა. ვერ გაიგე რაც მოხდა. მუსლიმი არ ყოფილა, ვერ გაიგე? მე შემიყვარდა. რადგანაც კარგი თვალით შემომხედა, იმიტომაც შემიყვარდა. მიდი სახლში შედი ესმა.
მის გვერდით რო ვარ და მაინც ვენატრები ამიტომ მიყვარს. ასე მითხრა. მოგკლავე. ჩამოგახჯობე. როგორიც არ უნდა იყოს, მე ის მიყვარს. რატომ არ გესმის? თავს დაიგუპავესმა. ნუ გეშინია. ღმერთი დაგვეხმარება. ცუცხო, მარაფერს ვაკეთებ. დამეხმარე დაო. ნება მომეცი რომ წავიდე. მუსტაფა მელოჟიბად. დამეხმარე. ის მარგი დიმობა. წავიდე. უილა დარცეცადო. თუ იყვირებ გასვრი. მიდი, გაბედე და იყვირე. მიდი. გაიგე თუ ღმერთი გწამს. არა ესმა. მუსტაფასაც მოგლა. შენც და თავსაც მოვიგლა. მუსტაფა. მუსტაფა. ხმა გამეცი მუსტაფა. სათხარ მუსტაფა მუსტაფა თავი არ დაიღუპო მუსტაფა თავი არ დაიღუპო ეს მასას დაღუპავ მუსტაფა მუსტაფა ეს მის ხალი როგორ ყვირის მუსტაფა თავს მოვიკლა ვიცოდე. სანამ თავს დაიღუპა, მანამდე თავს დავიწვა ვიცოდე. არ წახვიდე მუსტაფა. მუსტაფა. ან დაბრუნდი. ან თავს დავიწვავ. დედა თავს დაიღუპავს შეჩერდი ეს რა გააკეთე დედა ეს რა გააკეთე დედა ეს რატომ გააკეთე დედა რატომ გააკეთე რატომ გააკეთე ეს რა გამიგეთე? ეს რა ქენი დედა?
bana. Bana. Kargat var. Yok bir şey değil. İyisin Ayşe. Kargat var. Koma garç ahval. Koma garç ahval Mustafa. Koma garç ahval. Gitmeyeceksin değil mi Mustafa? Getirin. Ak moiqvanet. Erangi unda gavkhadot. Matsons tsausva. როგორც კი წავალთ ყველაფერს აგიხსნი. ხვალდაბაში წავალ და ყველაფერს მოვაგვარებ. მუფტი. ბედნიერი მგზავრობა. ხვალ мама ჩემთან ჩემი ხელის სათხოვნელად მოვლე. ესმა. როგორც ჩანს, ერთად ყოფნა არ გვიწერია. Хилат. Замоди. Мустафа. Мустафа. Охвати швило. Esma. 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 ზღაპარს ყვებოდნენ, წამოდი. ო, ესმაზე ყვებოდნენ. ესმაზე და მის შეყვარებულზე. მისი შეყვარებული მეჰმედი არისო? არა, მუსტაფა იყო. მეჰმედი ის იყო, ვინც ესმაზე დაქორწინდა. ესმა მეჰმედზე დაქორწინდა? კი, მაგრამ მუსტაფა არ უყვარდა. გენაცვალე, მუსტაფაზე განაწყენებული ესმა მეჰმედთან ერთად გაქცეულა, ძალიან დაღონებულა საბრალო. მე როგორც ვიცი, სხვასთან ერთად გაქცეულა. არ ვიცი, ადამიანებო. მუსლიმებო და ქრისტიანებო ყველანი ერთად დაუპირისპირდით ჩვენ სიყვარულს. სწორედ ამიტომ არც თქვენ გეღირსოთ ბედნიერებაო თქვამს. სორა მერე თავი დაუწვავს და ხიდიდან გადამხტარა. მუსტაფა კი მას შემდეგ აღარავის უნახავს. ხალხმა გადაწყვიტა ეს მასთვის საფლავი გაეკეთებინათ, რომ ქრისტიანები და მუსლიმები მოსულიყვნენ და მისი საფლავი მოენახულებინათ. ელოცათ მისი სულისთვის და მისთვის პატიება ეთხოვათ. დიდხანს ეძებეს მისი ცხედარი, მაგრამ მის კვალსაც ვერ მიაგნეს. ნეტა რა მოხდა? ერთი მეზღაპრე მარია იყო, ალბათ ხსმენიათ.
დიდი მეზღაპრე. ბებია ჩემს უკითხავს მისთვის ესმაზე. ვერიპოვნიანო იმას უთქვამს. ესმა ბოლოს მევნახეო. ზღვიდან ამოსულ რუბლებს შეერია და ჩიტივით ფრთები შეისხავ. ჩემო სიყვარულო ტალახში ფეხს ნუ ჩადგამ ჩვენს ნაკვალევს იპოვია ნისლ შევერიოთ იპოვე გამოსავალი მივაშურე ოთხ წმინდა წიგნის დამწერს ცეცხლის კი გრილია სიყვარულით დადაგულთათვის